აბა დავბრუნდი მეგობრებო, თენთენა არის დღეს ჩვენთან, დუდა არის ჩვენთან. თუ არა ნებართვას ვინ. არა, ეხა ეკითხება. აი რისას. თუ ჩემთან გამოჩნდება და არსად არა ვარ ხო და ხელოვნური ინტელექტი ეხა ზოგს ევასება, ზოგს არ ევასება და დააჭიეთ თუ იცნობ. აი მართლა ზურგით რომ მოვათრიეთ და გინეკოლოგები შედის მაგაში. ვინც გაგამწარე, იმას უნდა გავუყარო. კარგია. კარგია, შეგვარგოს. ქართულ რეპერებს გვიჭირს და კაი ბურგერებს კი უტყავთ. არა, მასტერას ქონა. შენ გენანება? ეტყობა შენ ნაზი ბიჭი ხარ. ჩვენთან არის წითელი ხაზები. PVP და მთელი ამბები და ის იყო კეთდება, მაგრამ კაბუ გინდა რომ იმენა ნესასტაიანი გავიჭირო. მე თბილისის ქუჩებში ბევრიც მე გიმხარ. ეგრე გამაცე. ბრძოლა სერიოზული. სერიოზული შეყვა მიდის ისეთი სასაყვები. ჩემი სიტყვა თუ წყვეტს, გადავაწყვეტინოთ მაშინ თუ არა და აი აძინ აძინ. აძინ აძინ ხო. მსმენელს თხოვს სმენას, მოგმართავთ ორიოდე სიტყვით, მე არ დაგღლით წუწუნით და თუ არა მაცადე სიარული წყალს ვერ მოგიტან და თუ მაცადე ჯერ როდეს სიხარულს შემოგიტან. დიასოფისგან ვეკუა 53 დანი საჩუქარი გადავწყვეტ. აბა დავბრუნდი მეგობრებო. ვიფიქრეთ ჭიქა გავაგდე მეთქი 13 იანვრის მერე, მაგრამ შენც არ მომიტან. შენც არ მომიტან, როგორც იტყვიან ხოლმე. თენთენა არის დღეს ჩვენთან. ძმას გაუმარჯოს, ძმას. ასევე დუდა არის ჩვენთან. მოგესალმებით. ძველები, კარგები, ჩავიჩინებული ხალხი, როგორც იტყვიან, როგორ ახარ და ბიჭები, ბიჭობა, ბიჭობა, ჩატი გვაქვს გაკეთებული ბიჭობა. თბილისურად. იმენა თბილისურად, რა პირველი ეგრეა ძმაო. ამ პროექტს როგორ უყურებთ, თუ ვერ გამოიცნობ, უნდა დალიო თუ გამოიცნობ არა და ასე შემდეგ. ვისთვის არის შენ ყოველივე შემთხვევაში დავლი, მე პრობლემა არ აი. მაგრამ შენ როგორც გაგიხარდეს, ისე გავაკეთებ. კაი, მაშინ პირველ რიგში აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ ვიმყოფებით კუნოში, პეტრე სარაჯიშვილის 12 ა, მეგობრებო, მოხვალთ, დალევთ, შეჭამთ, ისიამოვნებთ, უგემრიელესია ყველაფერი. ბიჭები ეხლა დააგემოვნებენ რაღაც რაღაცეებს და იმის მიხედვით იტყვიან ამ ყველაფერს. გლდანში ვეკუას 53 ნომერში არის ასეთი მაღაზია DL Shop-ი, ჩემი ძმა კომპანია, რომელსაც აქვს კეპკებიდან დაწყებული, რა ვიცი, ხუდები და ქუთუკები და ძალიან ბევრი პროდუქცია მოკლედ, რაც შეეხება წანსაფრის თემას. ძმაო. დღეს არის მოგებულს გადაეცემა DL Shop-ისგან კეპი, სიმბოლურად. გუჩის ეგრევე დაუთმო. ხო. და ეგ დაცვალი თუ? და ეს ყველაფერი არ არის სხვათა შორის, ასევე დააწესა 100 ლარიანი ვაუჩერი, ვინც მოიგებს, მივა ძმაო და 100 ლარის თემაში ჩაიჯმარება. მაგასაც გავიყო. ჯიგრულად ყველაფერი მთელი ამბავი. გავიყო. არა, ამას ბიჭო ბალამუტი არ ხო. ეგრე არ აწყობს. არა და მე აქ მაწყობს ეხლა ხა დააყარონ ერთმანეთს და მოკლა და გავი. არა, ერთმანეთს არა, თუ გინდა გარეთ დავაყარო. მოდი სანამ დავიწყებთ, ერთი ის მითხარით, რა ხდება, ანუ სიახლეების ამბავში რა არის, იმიტომ რომ ჩავიჩინებული მეთქის. ჩვენი ძმა. იმიტომ ვთქვი, რომ რაღაცა მინდა რომ ეხლა წეღანაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ რაღაცნაირად აი დავიკარგეთ რაღაცა არ მაწყობს მე. მე ეგ მინდა რომ ძველები პირიქით წამოხვიდეთ წინ და მე ყველაფერს ვაკეთებ ამისთვის, ძველებია თუ ახლებია რომ კი იცით ყოველთვის რომ აბა მეთქი აბა რა ხდება, როგორ არის რამე იქით აქეთ და გეპატიჟებით ყოველთვის და რაღაცა აბა მითხარით, გამახარეთ რამე სიახლე რაღაც. ბიჭო, თოკა აი დუდას ვენაცვალე ძმაო. დუდა ბიჭო, მე ეს თუ არ გავა რაღაცა რო არ დააგდოს და. ბიჭო, მე ამდენი წელია ძმაო, რა ვიცი. რაღაც არხი გაიჩნდა თვითონ ის რა იტვირთება ხოლმე და შენებართვითაა თუ არა ნებართვას ვინ. არა, ეხა ეკითხება. ეხა ყოველ კვირა იდება შენი ტრეკები. ბიჭო, იდება ხო აი ძველები რა, ის YouTube-ი რაც მქონდა რა, ჩემი გვერდი რაც მქონდა, დაბლოკეს რა, წამიშალეს ხო იცი ეხა. ვა, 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 ჯერ საუბარი არ დაგვიწყია. ვა, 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 ვა. კაი, მაგას ამოვჭრი მაშინ. აი რისას. შეგენაცვალე. ჯერ არ დაწყებულა თამაში და თან ჩანს აქ რომ ვიღებ, ვაი, ვაი. ბიჭო, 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 ბიჭო. ვაი, ვაი. რამხელა კაი რამეები არის აქ. რამხელა გემრიელობები არის. ეს კონკრეტული სახეობაა თუ ზოგადად ეს მზადდება ჩიზბურგერი. ოხ. მოდი ამას არ თორე შეიძლება გადავასხა რაღაცაზე რო ხა. ესე იყოს, ახლა ეგ დავიკეთე. აჰა. ამას ჩავსვამ მე, სადაც საჭიროა. აი ესეთი მადლიანი ადგილია მეგობრებო. უნო, აი ესეთი მადლიანი ადგილია. ჯერ დალევა არ დაგვიწყია და უკვე ბურგერები შემოვიდა და სიახლეები ის არის ძმაო, რომ აი დღეს გადაცემიდან ეგრევე პირდაპირ ბათუმში ძმაო. აჰა, დასასვენებლად? ვითომ არ ვიცი. ხო. დასასვენებლად არა, მაგრამ ჩვენი ბიჭები, ჩვენი ძმები რა, სული და გულით უდგებიან რა საქმეს სერი ალბათ გეცოდინება რა თო შენი სერიალის ამბავი ძმაო. ჩვენი დონ ბაჩო, ჩვენი სანდრიკა, ჩვენი ძმები, აი ძალიან მაგარი ბიჭები არიან და თუ მოხერხდება ჩვენ აუცილებლად გაგაცნობთ, ჩაგახუტებთ ძალიან რა, აი ჩემპიონი ბიჭები არიან და ვიცი კაცო, მე ვიცნობ გდანელი კაცი. გდანელების სიყვარულში მე და დონ ბაჩო. ჩვენი ძმები არიან რა. და ერთი სიტყვით ძმაო, ჩავდივართ ეხლა. ჩავდივართ. არა, ის ძალიან დიდია. არა, ბაჩო 10 წელი დიდია. რო გადავიღოთ სერიალი, ძმა. სერიალის გადასაღებად მივდივართ, მერე შეიძლება რამოდენიმე როლში არა, შეიძლება არა, მეც ვიქნები და რავი, რაც მიყვარს იმას გულით ვაკეთებ. კარგი სიახლე არის. კი, რავი. ჩემსკენ? ჩემსკენ არაფერი. აი და დუდა. ანუ ესე იგი, დუდა თუ აქ გამოჩნდება, თორე ესე თავის ფრონტშია და თუ ჩემთან გამოჩნდება, და არსად არა ვარ ხო და აი მაგას ვამბობ, თუ აქ გამოჩნდება და თუ არა არ ვიცი. დუ აუცილებლად ბიჭო, არაფერი მინდა რაღაცები გავაკეთო, მაგრამ შენ ეხა ხო იცი როგორ გეუნები, როგორი გულით გეუნები, აი ჩემთან მოსვლას მაინც ვუამბი ხოლმე თავი ას მთავარია. შენ რამდენჯერაც გამიძაღებ, იმდენჯერ. всё, ბაზარი არის. ეხა ბიჭებო, ბიჭობა, როგორი რაღაცა ხელოვნური ინტელექტი ეხა ზოგს ევასება, ზოგს არ ევასება, არ ვიცი, მაგრამ მე ვიყენებ ხოლმე კარგად. მაგალითად ესეთი რაღაცა. აბა. დავაგენერირებინე, ასე ვთქვათ, ხელოვნურ ინტელექტს უცხოელი რეპერებიც არის, შეიძლება ქართველი რეპერებიც მოხვდნენ, სუპერგმირის ფორმაში არიან. ხო. ვიდეოს ჩავყრი ჩატში, გახსნით, რომელიც იცნობთ, დააჭერთ. აი ესე, უცხოური ხო, მაგრამ რომელიც გამოიცნობთ, ის არ დალევს, რომელიც ვერ გამოიცნობთ, ის დალევს. მაგიტო აღნიშნე ვის რა ეს სასჯელი ვიცი. ხო, ბაზარი არა. ეხლა მე დავფიქრდე რომელი უფრო მაწყობს რა. ხო და ნელა-ნელა შევცხოთ ის ხო რათა გვაქვს ჩატი. დავაი, გავხსნათ რომ ეგრევე ჩავარდეს. დავაი მოიცა. დავაი, პირველი. ჩატი გახსენით რომ ეგრევე ჩავარდეს. აჰა. აბა მიდი. თქვენთან ამოვარდება ესე მეგობრებო პირდაპირ და დაინახავთ მაგას. 1 2 აბა დავაი, აბა, წავიდა. და დააჭირეთ თუ იცნობთ. ეს ვინ არის? ვინ არის, ხო? აი მე ვინ ზაზა ბიჭო? ზაზა ბიჭო, მე დუდას როგორ შემხება მე როგორ გამოიცნობს იქ. ზაზა ბიჭო, ხო არ გადაობ ზაზის აუ როგორ მოუხდა? ჩემი ძმა ხარ, ძმა, მაგრამ ზაზა თუ დაგჭირდეს ეგეთი რამე მომბარდე ძმაო. ანუ თქვენ თენ ასვავს, ჯერ ესე მე მამაჩემი ვერ ვიცნობ სახლში. როგორ მოუხდა? აბა ეხა თუ პირდაპირ ამოვაგდე ძმაო. ხო მაგრამ აუ აი ეხლა გავერკვიე მუღამში. ეხლა კარგი. აუ აი ეგრე. ხო და გახსენი ხოლმე ეგრე. ბაზარი არ არის. ვინ სვავს თენ თენ აუ მე ვსვავ ძმაო. დაგულოც. დავაი პირველ ჩეკაში მეც გამოხვედი. კოკა, შენ გენაცვალე, დუ შენ გენაცვალე, აი ძალიან სასიამოვნო, ხო რა თქმა უნდა, ძმაო, მაგრამ ზედმეტად როცა ჩვენი ასაკის ხალხი რა, რაც გვიყვარს. აი მართლა ზურგით რომ მოვათრიეთ და სამივე ერთად ძმაო რომ შეგვყრიბა, პირველ რიგში მადლობა ღმერთს, მადლობა უფალს და მერე კიდე მადლობა სულ ყველას, ძმაო, ვინც თავისი საყვარელი საქმისთვის შრომობს და უნდა რომ განავითაროს და კარგი და გემრიელი გახადოს. დოკა, ეს შენი დამსახურებით, ძმაო, შენ გენაცვალე და უდიდეს წარმატებებს გისურვებ, ძმაო, ხო იცი ხა როგორც მიყვარხარ, როგორი ჩემი ძმა ხარ. კი, რა თქმა უნდა, ანალოგიურად, ძმაო. მთელი ცხოვრება ვილაპარაკებ მაგაზე და ყოველთვის დაგახასიათებ როგორც ჩემი მაგარი ბავშვობის ძმაკაცი შენ გენაცვალე და უდიდეს წარმატებებს გისურვებ შენ, შენს პროექტს, ირგვლივ სულ ყველას და მადლობა თქვენ, დუდ, მადლობა ძმაო ამ ყველაფრისთვის. აბა ბიჭებს. შენ გენაცვალე გულში. აბა გაიხსნა 1-0. ფუ, ურტყავ. ციფრები არაფერი. ხო, ციფრები არაფერი, მაგრამ ურტყავ წავიდა. ჩვენს გაკეთებულ საქმეს და ჩვენს გასაკეთებელ საქმეს გავუმარჯვეს. უ. ა. ნუ მიყოლებაც არ უნდა, მაგრამ ხო არა, ძალიან გემრიელია ყველა ნავნეჩვევა. ულოში არის ყველაფერი გემრიელი. საჭმელიც, სასმელიც. 1-0. ესეთ რამე არც ერთ პროექტში არ გაუკეთებია. ძმაო სუპერგმირების ფორმაში ვაკეთებ ხალხს. მოლოდინის რეჟიმი ჩაერთო, წკაპ, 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 წკაპ. ბიჭო, შეიძლება გახურებულზე ვიცნო უკვე რა. შეიძლება. აბა დავაი, მოვიდაო. შავი. იასნია, აბა რა, ბიჭო. დავარტყი? ბოლომდე შავი პრინცი რა. შავი, თო, შურა. არა, როგორია თან? შურა, ხო, ბაზარი არა, ეხა შურა ხო ისეთი შურა. აბა რა. აცხონოს, ათელში. ესე იგი რა გამოდის 1-1. ჩვენს ბებერ ძმას. შენ გენაცვალე დუდა. უფ. კაი, წავიდა ხო ბუხა უკვე. დავაგემოვნოთ ჩვენი უნოშის ბურგერი, იმიტომ რომ უფ. წავიდა? შემოვიდა და რა ამას უნდა ვეცე ეხლა. ეხლა რა უნდა მეხსენებინა, იცი ეს მიყოლებაზე მავნეჩვევა მეთქი და ეგრევე გამახსენდა და აი ვინ ამოვიდა. ერთი ტრეკი ქონდა ძალიან ადრე რა. შურას? სიგარეტი ბევრი მავნეა გადაეჩვიო. კი, კი. ერთი ექიმებს უკეთიათ ეს ხელდათმანები და ერთი ბურგერის არა გამოგრჩა კიდე უკეთიათ სხვებსაც. აა გინეკოლოგები შედის მაგაში. აბა ტატუს იმას, ბიჭო, ტატუსში. აა ტატუს ამბავში. ვაი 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 რა გველოდება ეგ ამბავი. ბიჭო ამ სიმაღლე. შენ რა გენაღვლება ის კაი პოზაში ზიხარ ძმაო. ბიჭო, ჭამის დროს როგორ ზივარ, იცი აი თუ გინდა ჭამის არა არა არა. ჭამის დროს გადოჯექი. აა. დავაი. შავი შავი და შავი. ამას როგორც ვიცი უნდა დააწვეო ესე, მაგას მე მოვექცევი როგორც იმსახურებს. მერე ჰოსა მოაცალო. ვინც გაგამწარე იმას უნდა გაუყარო ეს. რო? იმედი ეს არა, ეს უკეთებთ, ეხა არ თქვა ეგეთი რაღაცეები. დავაი. მაგალითს იღებს ხალხი. აბა ულოს ჩიზბურგერს უახლავა. დედა, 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 დავაი. აჰა. აიცადე, აიცადე. აიცადე. ჭუხ. ვაიმე. ოპა, ცოტა ახლოს უნდა მოვიდე, რომ ვაიმე. ეხლა უნდა მე თქვა, თქვენ რა გენაღვლებათ, წვერი რა გაქრიკებთ. ჩვენ თვითონ გავხრიე. არა, შეხედე. ჩვენ თვითონ ენაღლება და ჩვენ გვენაღლება. ვა, ვა, ვა. მ. ბრავო. წვნიანი. სავსე ყველაფრით. კარგია. კარგია, შეგვარგოს. მ. მე რა ვიცი ძმაო, ქართულ რეპერებს გვიჭირსო და კაი ბურგერებს კი უტყავთ. ისია. თქვა აი ხა დუდამ რა მომწერა ჩატში? იასინამ შირები მოვათმე. მე ვთქვი რომ და ფული მით დავაგემონოთ ბიჭო, ბურგერები თქო. ყველა ტონში მშივრები მოვიდოდი. უნოშის ბურგერები თქო და ერთი ისეთი რეპერი მანახე რა. ნაჭამე. რომ ნაჭა კარგად რა ბიჭო, მართლა კაია ყოველგვარი ზედმეტობის ძალიან მაგარია. ან იმდენი დრო გჭირდება აქ რომ მოხვიდე. აუ ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. კი გშვიდება ხო? ხო, ერთ წუთს რა, ერთ წუთს ძალიან გემრიელი იყო. მიდი, მიდი, ერთი კი არა რაღაცა ძალიან კარგია. რაღაცა მოხარებელია ყოველთვის. მ, ძალიან კარგია. მენა გავანადგურე. მ. მშვენიერი ძმაო. აბა ფრი შევამოწყო ერთი. ძალიან მაგარი. მართლა მაგარია. მ. ჭამავ, ხო იმენა მაგრამ ჭამის კონტენტად უნდა გადავაქციო ეს გადაცემა. ვაიმე. თუ გამოიცნობ შეჭამ, თუ ვერ გამოიცნობ დალევ და ეგრე უნდა გავაკეთო. ეგ არის რა. არა ბიჭო, ზონაში მოვიმეტეთ მაგას. მეც ახალ წლებზე ერთი მოციკი რომ მე მგონი, აუ, კაია ბიჭო. სწორედ ხო არა მაქვს რამე აბა. არ შეგეტყობა ისეთ ფერზე ხარ შენ. დიდი მადლობა. ჭაღარა ჯაღარა შენ ფერი სეკუნდია. ვაიმე ბიჭო. აა. თან ის თვალებიდან გამოიხედე და რამეა ხო? ხო მაგრამ ეს ისეთი პონტი რომ თან ეგრევეც ვერ მიაყე, გაიგე? ხო და თან ისეთია რომ თან გადაცემასაც ვერ იმას იზავ რომ რო ჭამ, გაიგე? მაგრამ გემრიელი მართლა. მართლაც რომ რეპერი ხალხი ხართ. საბურგერი ან რაღაცა რეკლამა შეგიკვეთონ აბა გაგვირეპე ბურგერი, შმურგერი, კურგერი რაღაცა ამბავი. ვიღაცას ხო ქონდა? ვიღაცას არა კაცო არიან ბიჭები. არა, მასტერას ქონდა თვითონ საბურგერი. მასტერას ქონდა ხო? კი. ეგრე მახსოვს. კი, ქონდა. მაგრამ ბრავო მართლა გემრიელია. უფ, კაია ბიჭო. როგორც შეჭამ მხრებში გაიშვები რა. ჭაღარა პრივილეგია ესე გამოს. აბა რა. ნამდვილად. სოუსები, მოუსები ან? მ, რამე განსხვავებული ხო. ბარემ ხო? ბარემ ეგ არის რა. ეგა ჩემი თამაში ძმაო დავიშალეთ. ყავები? ყავით სასიამოვნო. ვა ბიჭო. ამას რა უხდი? აქედან მივდივართ ეხლა. ისეო ძმაო მე აი აუ ბიჭო ბევრი. იცი რა არის? შემიძლია გავაგრძელო თამაში და ეტაპობრივად დავუბრუნდე ხოლმე, თორემ სუყია თო. მინდა. მაგრამ ძალიან მაგარია თო. 10-დან 10 ძმა უნობს. ჩემგან კი ძმაო. ჩემგან. იმიტომ რომ ძალიან 30 ქულა ჩემგან რა მე რა ზანგი ხო არ ჩემგან ესეთთან ძალიან იშვიათად. ზანგი რა ფერად კანია. არა იშვიათად რომ ბურგერი და რამე, მაგრამ ძალიან მომეწონა. ძალიან გემრიელია. 10-იანი რა, კაკრა ჩემია და 10-იანს თამამად 10-იანი. შენ გენანება? შენია. მე ვთქვი კაცო 10 10 10 თქო და. კარგია მაშინ. 30 10 30 არის. სუპრის წესია. სუპრის წესია წესა და აუ ბიჭო როგორ მინდა რომ რაღაცა შემოგთავაზებთ ლექსა და რაღაცა კარგი ჩაწეროთ, გამოვაგდოთ, რაღაცა სიახლეები დაბომბოთ. რა მენდომება? თქვენი კარგად ყოფნა. კარგად რომ გამოვაგდოთ რაღაცეები ჩაწეროთ, დაბომბოთ. აი მე დუდას ყოველთვის ვეტყვი ახლა ჩემმა სამეგობრომაც ნუ ყველამ კარგად იცის ასე თუ ისე პატარაა თბილისი ვახასიათებთ რა დუდ ერთმანეთს ერთმანეთის შემოქმედებას. აბა რა. რაღაცა ყველამ იცის ეხლა არა მარტო ჩემი მხრიდან არამედ ეხლა დასამალიც არ არის ძმაო ჩვენ უბრალო ხალხი ვართ არ გვიყვარს რაღაცა ხმამაღალი ნათქვამები. მაგრამ ხმამაღლა ვიძახი რომ უნიჭიერესი კაცი ხარ და ყოველთვის უნდა აკეთო. ისაუბრე ძმა ისაუბრე. ძმაო ნიჭიერმა უნდა აკეთოს. მე თან მოგემსახურებით ხოლმე თქვენზე კაი ხალხს ვის მოვემსახურებით ძმაო. ვახ შენ გენაცვალე. რა გამოვიდი მარტო მე ვსვამ რა. რატო სვამ მარტო? წვენს. ეტყობა შენ ნაზი ბიჭი ხარ. არ მეტყობა? ჩვენ ბაკალენაში ნაზი ბიჭები არ იყვნენ. ხო, მამე. ტორტი თუ კაი ბიჭობა ჩვენ ნაზი გოგოებიც არ იყვნენ ბიჭო რა ბიჭები. ტორტი თუ კაი ბიჭობა ჩვენ ბაკალენია ვიყავ. გოგოებიც არ იყვნენ. დავაი, ვაგრძელებთ ჩატები. გაცხე. წავიდა. დავაი. ბიჭო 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 ბიჭო. გახსენთ, დააკვირდით. ჯერ უნდა გავხსნათ. აუ ბირიალი. ხედ არა, ბირიალი, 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 ო. ტირიალიო შე ამან დაიკვირა. პირველ ყოველ დაჭერილი არ ქონდა. არა უშავს და არა უშავს. სად დაერხა? ანუ 2-1. 2-1. კეპკისკენ ახლოს ახლა. აუჩი. შეგარგოს ძმაო. ვისაც ეს მუსიკა უყვარს, ვისაც მუსიკა უყვარს და ვისაც მუსიკას დიდი ადგილი უკავია ცხოვრებაში. და გიგაბაიტებად კიდე იმაში კომპიუტერში. ტერაბაიტები, კაცი შენ ყველას გამომიყვანს. შენ გინაცვალე დუდ. ხო და სანამ იტყვი თუნდა დაჭი. ხო დამავიწყდა, ეხლა რომელი ერთი ძმაო, თან აქ იყო, თან იქ იყო. ეგრეა. აქ ხო იცი ჩვენთან ხო იცი ჩვენ თან სვავდე. ჩვენთან არის წითელი ხაზები, წითელი კნოპკები და რაღაცები არა. ხო რა. მე შემომაქვს ნელა-ნელა. რა იყო. ბიჭო, ამასობაში მართლა თავიდან დამავიწყდა მე თქვა და არხი გამოიწერეთ. არ გამაგიჟოთ, აი როგორი ხალხი მოყვარს. ხო ხედავთ და არა, იქ თავიდანვე ჩავსვამ რომ გამოწერის ამბავში დააჭირონ, მაგრამ ეხლა ვიძახი იმას, რომ გამოიწერეთ, დაგვალაიქეთ. ჭამთ, წვავთ, კმაყოფილი მაინც არ მინდა რა. ხო და ვისაც გევასებათ ესეთი ამბავი. ეხლა ვსაუბრობთ ერთადერთი კონტენტი, რაც შეეხება აი პოდკასტის თემაში და ამ თემაში მართლა მარტო მე ვაკეთებ, იმიტომ რომ ყველა გაჩერდა. რეალურად აი რაც შეეხება კონტენტი, მინდა აი პოდკასტი და ამ მიმართულებით რეპის თემაში, თორე კი კეთდება კაცო PvP და მთელი ამბები და ის ყველა კეთდება, მაგრამ მე ვიძახი აი ესე უშუალო შინაურული ძმაკაცური ჩახუტების სიყვარულში. აბა რა, ხო, შენ გენაცვალე ესე უნდა კაცი მეჭირა ხელში. ესე იგი 2-1. ვა, გვპარავდეთ იმ ერთი. მაინც ხო იცი ძველებული. გახსენდა რა რაღაცები. ეგ არის. ამოყო ეხა მისამღერია. დავაი. ხო, მაგრამ ერთობით რა. მე თუფაკ ძმა. აა დაჭერით ვინ დააჭირა პირველი? იქ იყო მე. შენ ხმა დაჭერით ამან დააჭირა. ბაზარი არ არის. 2-2. ხო ბიჭო? არა, არა. რა არა ძმაო. არა, არა, როგორ შენ ხო დააჭირე. ხო. ხო და შენ მოიგე ესე იგი მაგრამ მე სასწაულს. ხო. ეხლა აი ძმა. 2-2 რაღაცა ფრებია. ეხლა ხსოვნა შენ ძმაკაცობას გაუმარჯოს თუ რა არის? ერთი ჩვენთან მე ვთქვი, ეხლა შენ თქვი რა. მოსულა ძმაო. მოდი ხელოვნებას გაუმარჯოს ძმაო. ყველაზე უბრალოს, ყველაზე სადას და ყველაზე ნამდვილს. ნამდვილს. როგორც შეიძლება ადამიანმა აი შეხედოს, ისეც ატაროს ძმაო და აი რა ვიცი ძმებო, თქვენ გენაცვალეთ. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ჩვენი სიპატიოსნით გვიწოდებს ხალხი რა, ხელოვანს და მადლობა ღმერთს უპირველეს ყოვლისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მუსიკალური კურსი გავუშვათ, ვატაროთ ისე, რომ ისიამოვნოს საზოგადოებამ და მოდი ხელოვნებას გაუმარჯოს. ძმაო, ყველა ხელოვანს გაუმარჯოს, ვინც უანგაროდ დგას იქ, სადაც უნდა იდგეს და აკეთოს თავისი საკეთებელი ისე, როგორც არის. ყველას გაუმარჯოს, ნუ გაგიმარჯოს, ძმაო, თოკა გაგიმარჯოს. შენ გაგიმარჯოს, შენთან. ნახე ვინ მომწერა. გაგვიმარჯოს. ვინ? აბა, გაითიშა. გაითიშა? მესენჯერი და ნოტიფიკაცია. გაუმარჯოს, ძმაო. ჰა. დამალული აქვს და ვინ მომწერაო, ნახე. აა, ლაშა. ჩვენი ძმა. გუფის მოკითხვა აქედან. გუფსონ, აა, გუფსონ. შენც გირეკავს გუნი. აა, ჩემთან სხვა ჩვენ ჩემი ძმაკაცი რეკავს. აა, მეთქი. დავაი, გაგვიმარჯოს. ვინც ამ საქმეს ვემსახურებით. შენ გენაცვალე ძმაო. ჩვენი ძმა და ახო თუ შენი საღებძელო იყო ეხა ძმაო. ჩემი ძმა ხარ. დავაი, 2-2, ეხა იქნება გადამწყვეტი. დაჟე გადამწყვეტი? არა, გავიხუმრე. კაროჩე ეხა ნაღდი აღარ გამოვიცნობ რა. თუ უნდა გამოვიცნო, აა პირიქით. უნდა გამოიცნო. გამარჯვება თუ გინდა, უნდა გამოიცნო, ძმაო. ოპა. დააჭირეთ ვინ არის? მე ვერ გავხსენე. ჯერ დააჭირეთ. კაბუ. აა უნდა მეთქვა შენ. დალიე. რაზე ხარ? 3-2. აუ შენ მე დამათრევ ძმა. გინდა რომ იქიდან ნესასტაიანი გავიქიდე. ბიჭო, შენ ბათუმამდე სანამ ჩახვალ გამოფიზდები. ო, პრინციპში. მაგრამ შენ გონია მე აქედან ძალიან არ გაიწიო ძმა, ოდნავ მოიწიე, მოდი, ოდნავ მოიწიე, ესე. აქედან თემქამდე იგივე დრო მინდა მეც. აქედან გაგიყვან თუ კარგად მოიქცე, მამაჩემის მანქანით. ვა, ვა, ვა. ანუ ეხლა მე უნდა დავიდიო? აი, მოგიწევს. აუ. არა ბიჭოს და. 3-2-ია და რა ვიცი. ევ და სადღეგრძელოსაც მე ვიძახი ასნია, ხო? თუ გინდა ნუ იტყვი ისე დალე. არა ხა ქართულ პანჩი. რას ამ ხელა გადაცემაში აბა, როგორ არ გამოვა. იცი ეს სადღეგრძელოც არა. მე რა სადღეგრძელოც არ დალიო. მართლაც რომ ძმაო, აი წეღან მოვედით თუ არა, დავსხედით თუ არა, პირველი იმაზე წავიდა საუბარი, აბა როგორ ხართ? და იასნა. ეგრევე, მდგრადი პასუხი ეგრევე, ძმა, რომ თბილისურად. ხო და თუ თბილისურად ვართ, თბილისს გაუმარჯოს რა. შეგენაცვა. აი ყველა მაგარ თბილისელს გაუმარჯოს ძმაო. ვინც კი თბილისელია, ვისაც კი თბილისურად უძგერს გული, შეგნება, გაგება. ახოტკიდან რო დაიძე თმის ღერიდან, ხო აზე ხარ, აი სულ ყველას გაუმარჯოს ძმაო. აჰა. თბილისელებს გაუმარჯოს. უსანახო მარცხენა. და არა მარტო თბილისელებს, ძმაო. მე უბრალოდ ეს ხაზი იმიტომ გავუსვი. იმიტომ რომ. გამოვკვეთე ესე რომ თბილისზე სადაურიც ხარ კაცი იქაურს ადღე გრძელებ მე თბილისის ქუჩებში ბევრიც მე მიყავს ეგრე გამახსენდა. ხო და გაუმარჯოს ჩვენს თბილისელ ძმებს და ჩვენი თბილისელი ძმების თამადო ვიცი რომ ყველა ძმებს გაუმარჯოს ირგვლივ ძმაო. დავაი. დავაი. ჩვენ ძმებს გაუმარჯოს. თბილისელებს და მის შემოგარენში. 13-ში ვიცახდი რომ და კიდევ უფრო გარეთ და კიდევ აღარ კიდევ უფრო გარეთ, ძმაო. ხალხიო შეიტე. ქუთაისელებს ვერ ნაცვალებთ. ჩვენ შეიძლება სამი ახალი წელი, ოთხი თუ არა, აი თბილისელი ვარ, ხო ვიქნებოდი ქუთაისელი. ანუ ხო ასე ხარ, აი, იმიტომ რომ ვერ ნაცვალე ქუთაისელებს. ბიჭო, ხო? მოკითხვას უყველას. გაუმარჯოს ჩვენს თბილისელ ძმებს და თბილისელობას. აი ღმერთმა ღირსეულად გვატარებინოს ჩვენ გაგვიმარჯოს და ეს უდიდესი ტვირთი რა. აბა რა. ჩვენ გენაცვალებთ. სანამ ბიჭები მიირთმევენ და დატკბებიან, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ მეგობრებო, რომ პეტრე სარაჯიშვილის 12 ა უნო უგემრიელესი ადგილი, სადაც ვიმყოფებით მეგობრებო და ყველაფერი გემრიელი, საჭმელი, სასმელი, ძალიან გემრიელი ხალხი და რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება ლინკი მათი გვერდის. <clears throat> დღეს უგემრიელესი ჩიზბურგერი მივირთვით და კიდეც მივირთმევთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მადლობა. და პაუზა. გადავირთვით. ხო, პაუზა გავაკეთეთ, რომ მერე გავაგრძელოთ. ხო და იმენა ბევრულად ნახე აქ. ასევე ჩავილაგო ეხა. გლდანში ვეკუას 53 ნომერში არის DL Shop-ი, ჩემი ძმა კომპანია, რომელმაც კეტი დააწესა და ასლანი ვაუჩერი და მაღაზია მიდის ბრძოლა სერიოზული. იმენა პრისა. სერიოზული შეყვან მიდის, ისეთი საყვებია გაუწანებული. ეხლა ვფიქრობ, რომ ინტენტი გავი სხვათა შორის. ეგ უფრო მალე ვნახო. სხვათა შორის დელისზე იხსნება. გვიან მიხსნის, გვიან მოდის მერე უნდა გახსნა გაშალო გა. აი ეგ ბიჭები. აი ძმაო, ა? დელისზე იხსნება 15 მერე ძალიან დიდი ფილიალი არის სხვათა შორის ამათ DL Shop-ის და მერე იქაც პოდკასტები ამბები იქნება ხოლმე და აუცილებლად გვეწვევით ვიცი რა. აბა რა. პირველ ტურში ვინ მოიგო? გუდამ ძმაო. ეხლა უყურე ესეთი რაღაცა ამ ტურში მინიმალური შენ მოიგე, ამ ტურში თუ შენ მოიგე მაგალითად. ფრეხო იქნება და კიდე ერთი დამატებით იქნება რომ გამარჯვება ისე ორი ტური. გამოვავლინოთ. არა ბიჭო, დამატებით მე ბათუმში კი არა, მე მგონი საიქიოში წავალ. ორი არა. რო არ იქწერია. ორი ტური ხო და მეორე ტური რო ეს მოიგოს. მერე ფრეა და მერე მესამე ტური უნდა. ხო და მაგას რო ერთი გადამწყვეტი. მაიცა. ეხლა იქნება კითხვები. სანამ დავლევ ძმა, მაცადეთ რა, ერთი ხუთი წუთი გადავრეკავ სახლში ეხა მე. ვეტყვი რომ ეს რაღაც ძველი შპალიერები მაქვს რაღაცების ახალი ააკრანო, რა იცი მერე რა ხდება. <laughs> რო იქ მომკლავთ თქვენ ვიცი. აა მეთქი რას მგონი. მეთქი რას всё, ჩატი შეგიძლია დახურო. მორჩა? всё, ეხლა სხვა თემა. ეხლა უკვე როგორი რაღაცაა რა. გამოუშვი. აბა, კითხვას გისვავთ. აბა. მაგალითად, აი რომ ამ რეპერმა რომელ წელს დაამთავრა სკოლა, იმ რეპერმა. არა, ეწუთ. ხო, მიდი უნდა გავარტყათ ვინ უფრო ახლოს გაარკვია. всё, ცუდია კაცი. აი მაგალითად შენ თქვი 1993, ამან თქვა 1995. როდის დაამთავრა ხო, რა. სიტყვის მასალად ავრეშეთ. ხო. და მაგალითად 95-ია, ხო? ბაზარი არა. 95, ესე იგი ახლოსაა. აი, აბა, ე მაგით უნდა გაგვეწო. არა, უნდა განვითარდეს, რატო? ეხლა ნასვამი ხალხი ვართ. ეხლა გამო მათემატიკა და ალგებრა ჩართე. ვაფშე არ არის ძნელი. აუ, შეხურებული რო არის. ვაფშე არ არის ძნელი. ყველაფერი კარგად არის. ვაფშე არ არის. დავაი. დავაი. ესე იგი, გამოუშვი მიდი. აა ბიგელი, თან ხა ძველი რეპერები. როგორ? აუ ბიგელი რამდენი წელი? ძველი რეპერები ისავ შევარჩიე. ბიგელი რეპერი. ხო. ჩვენი რომელ წელს დაამთავრა სკოლა? ჩვენი ძმა. ბიგელმა. ბიჭო. სკოლა? ხო, ერთი იძახის, მერე მეორე იძახის, რომელიც ახლოს არის, ის იგებს. всё, ხუთამდე ვიტყვი. 1 2 3 4 5, რომელ წელს? 1998. ეწუთი, 98-ია შენი პასუხი. რავი თუ რა ვერ. შენი პასუხი? ხუთში რა ვიცი. 1900 90-ში. შენი პასუხი 1990. შენი? 18. 98. მე ვთქვი 90-ში. შენ რომელში დაამთავრა ჩემ 92-ში დაამთავრა, შენ 98. ექვსი წლით შენ 90, всё, всё, მართლა. არა, კიდე მე ვცავ ბიჭო. არა, შენ. უჩე. შენ იმენა მაგრამ მიიწევ კეტები ამბავი. დაანგრია შენ შენ. ცოტა მოიწიე მოდი არ გაწენინებ ძმაო. მოდი ერთად დავუბრუნდეთ. რა არა, არა, კაი. დავაიწე შეგრუჯნაო რა ის არა, არა, გამახსენდა ლეოპოლდი. ბიჭო, მე დავლიო. წავა რუსეთ უმეო. ჩათვალე რომ მიგებს რა ძმაო. გავარ. ჩათვალე რომ მიგებს ძმაო და ეხლა ეხლა სამართალი ეგ მითი. ძმურად. აბა დავაი დაცა. დავაი, მიდი, მიდი. მე ვთქვა? ხო, ხო, არა, არა. წაგებული შენი ძა. აუ, სულ მე მოდი, აი, როგორც მოგეგონა შენ. მე ვიტყვი. ისეთი წაგებული ვარ შენ უნდა თქვა. ჩემ თავზე ავიდე. დავაი. დავაი ძმაო. შენ გაგიმარჯვეს რა პირადად. რა რომ აი მიჩნათ, ჰა? აბა, აჰა, გამიმარჯვე. ვა, თოკის, თოკის, აი ამ საქმეს რასაც შენ აკეთებ, რა ვიცი, ჩემი ესეთ ამბავში ხილვა მეორედ ხდება და მოუწევთ. ისიც ჩემთან ვისაც ვინც რა ვისაც ჩემი დანახვა უხარია დამინახავს მეორე ჯერ. და მე არა მაგრამ ვინმეს არ უხარობდეს, ისევ შენთან. ხო და შენ გაგიმარჯვოს ჩემო ძმაო. გაიხარე ძმა. ხო, გაგიმარჯვოს. წარმატებები ცხოვრებაში. რავი, კარიერაში, რავი, რა ქვია, რავი, რა დავარქვა. ხო. კარიერა, ბიჭო, არასდროს არ მესმოდა კარიერა. ნუ იმ დღეს შემეკითხნენ, რომ ნუ ეხლა ჩვენ ხელოვანები ადამიანი კარიერისტი არ უნდა იყოს, გრემი მიგებს და ის ხო არა ის ჩვენ ხელოვანები. სხვადასხვა რა ფაქტორებიც არის შენც ჩალიჩებში რასაც აკეთებ, ხელი მოგემართოს ჩემო ძმაო. გაუმარჯოს. ხო, გაგიმარჯოს მართლა სული და გულით ძმაო, უდიდეს წარმატებებს გისურვებ. აი ესე იქცევია ბიჭები ბაბიჯო. იმიტომ რომ შენ უანგაროდ აი მართლა უდგეხარ, ბიჭო ხო სპონსორები გამოჭირდა რაღაცა ქელით ვიდექით მოდექით მართლა გეუბნებით ყველას, ეს ბიჭი იმსახურებს რა, მართლა იმსახურებს, მართლა პიროვნულად ის ადამიანია, მართლა თავისი პროფესიის მოყვარულია და ერთი ჩვეულებრივი პატარა თანადგომა როგორც ადამიანმა ადამიანისადმი რა, მორჩა და გათავდა რა. გინდა ლაიქი იყოს, გინდა გამოწერა იყოს, გინდა ნებისმიერ თემაში რა, ხო გვერდზე ვუდგებით ასე თუ ისე რა. დაუდგეთ რა, ამ ბიჭს მართლა იმსახურებს, რა ვიცი ხა, ჩემი სიტყვა თუ წყვეტს, გადავაწყვეტინოთ მაშინ და თუ არა და აი შევეკითხოთ მის ირგვლივ აი ადამიანებს და კარგად და გემრიელად დაახასიათებენ ამ ბიჭს და ხო შენ გენაცვალე ძმაო რა. ძალიან კარგი კაცი ხარ ძმაო და მართლაც უდიდეს წარმატებებს გისურვებ ძმაო. თუ შენ გენაცვალე ძმაო აი ამ ესეთი ლამაზი კაცის ღეგრძელობისთვის ძმა და მართლა მე მჯერა იმის რომ ერთი დღეც იქნება შენ მე დამირეკავ და მეტყვი რომ სპონსორი მყავს იმის თანა. გამიხარდება ყველაფერი. ჩემთანაც მოვიდა გაზაფხული. ხო რა. მაკუთები წამოვიდა მეთქი. შენ გენაცვალე ძმა, გაგვახარებს უკვე. გაიხარე, გაიხარე. რა ვქნა, დუდ, აი ამ დღეში მაგდებ და გეუნები მე. მაგრამ მე გეხმარები ძმაო. იქიდან დომბაჩომ არ დაგვირეკოს რას მიშვებითო რა ხდებაო მე ეს თვალი რატო გამოუშვიდეს კაციო. გაიხარეთ, მადლობა ბიჭებო, ჩემი ღირსლობისთვის. დღეს ველაპარაკე. ბიჭო, ინსტინქტურად ხდება ეს რაღაცეები თორემ. მე იცი რა დასალევად მოვედი მე. ძმებო რა მიხარია იცი რომ ეხა ყველამ კარგად იცი რომ კაი გადაცემა და ხო მაგრამ ცხოვრება წამოვიდა ისეთი თუ გადავიზდა იმის გარეშე ვიტყვით და სერიოზულად მივუდგებით ხო ისეთი წამოვიდა რომ შეიძლება ძმაკაცი ვეღარ ნახო ერთი თვე და რაღაც ორი თვე და ხო ხვდები და ერთმანეთს რო ხვდებით ჭიქას უჭახუნებთ კაი ეს მოგება პრიზი რაღაცა გასაგებია მაგრამ ეს მუღამი რომ ყველაზე ხა ვერთობით ერთმანეთს ვნახულობთ ისტორ პლუს ხალხს უსწორდება ჯერ არანაირ კაცს რო შეხვდები უკვე ყველაფერი პლუს ხალხს უსწორდება ჩვენი დანახვა თქვენი დანახვა რაღაცა და ერთიანობაში და ეს პონტი ასწორებს და მე კიდე აი როგორც სწორედ აღნიშნე უანგაროდ მართლა ეგრე იმიტომ რომ სპონსორების და იმის გარეშე მართლა ძნელია რომ ესე რეგულარულად რაღაცა აკეთო და ესე ურტყა და გაიტანო. მაგრამ მადლობა ღმერთს წვრაკე უნოში ეს თემა არის რომ გვერდზე გვიდგანან ჩვენი სამეგობრო აქ გადავიღოთ გვიმასპინძლებენ ასე შემდეგ. იქ DL Shop-ი ჩემი ძმა კომპანია კეპებით, ვაუჩერებით ასე შემდეგ და რაღაცები ნელა-ნელა კიდე წამოვა და კი, ასე რომ მადლობა ჩემ დღეებს ყველას ერთად გაგიმარჯოს რა. ყოველთვის იმედით. გათენდება. აუცილებლად ძმაო. დუდას ამბავში აგინ ნოე. ხო, ეხა ნახე რა ხიტრობას გავაკეთებ მე. მე ხო წინ ვარ ერთ, ანუ ერთი ტური რა. ეხა მე ამ ტურს არ მოვიგებ. შეგნებულად არ მოვიგებ, რომ მესამე ტური, მაგრამ არ უნდა კაც დალევა რა. არა ძმაო რა, იმიტომ მოვედით რომ რას ამბობ? მეთქი ბათუმში რა, ბათუმში ხასიათზე რო ჩავალ და იქ. გამოუშვი. ეხა ეხა მე მშურს რომ შენ ბათუმში მიდიხარ და მე აქ ვირჩები. ლიმიტი ამოიწურა, რაში ხარ შენ? ჩვენზე უარია. რაში ამას მაგდენი კითხვებიც არ ექნება. კითხვების მეტი რა მაგას. ჩვენზე უარია. წავიდა. დავა, მაიცა. აღარ გინდე. მაიცა. არა. ეს ჩარჩა იქ ჩატებში. აა, ჩავრჩები. შენც იქ აღარ ხო ჩატებში? აა მე ჯიბეში. არა, არა. ჩატებში იცი რატო ვართ? რატო? ძმა, ხუთ წუთში რო ხუთ ჭიქას და ო, ბაზარი არა. იქ რო არა ვარ. ესე იგი დადაბაში. ონიქსი ყველამ ვიცით. დღეის ჩათვლით, ანუ დღეის ჩათვლით 2026 წლის ჩათვლით. ხო. რამდენი ოფიციალური ალბომი აქვს გამოშვებული? აუ ეხლა რა რახან პირველ შენ დაასახლე ძეგან, ახლა შენ დაასახლე ჯერ და მერე შენ დაასახლე. აუ ეხლა როგორ გადამარტყავენ, იცი რომ შენ ბიჭო ეს რაღაცა იყო ძველი სკოლა და ოფიციალური ალბომი. იცოდე და საიდან სადამე? 2026 წლის ჩათვლით. აუ, არა, დაწყებიდან, დაწყებიდან. ბიჭო პირდაპირ რო დავლივარ კაროჩე, ერთი. თქვი და მერე იქნება ახლოს. ბიჭო არ მინდა რომ მაგრად დავცდე. ბიჭო რატო ეხლა? ეს რაღაცემას ეგ არის. რაო, რაღაცები რომ იცოდე დაგვავიწყდა უკვე რა, იმერა რომ აღარ აუ არ ვიცი, მოდი იყოს აი მე დუდა რამდენი? ნაკლები თუ მეტი? 20-ზე იწყება რა 20. 20? ნაკლები თუ ნაკლები. ახა. მე ნაკლებს ვიძახ. ნაკლები ანუ რამდენი? აუ გამიმართლა რამდენი? რამდენი? მაშინ ვაი და 19-ია რაღაც რო. გეტყვი ძმაო. ეხლა ბედი 21 იქნება. სადღაც 7 ან 8. აუ ნუ უფრო ახლოს არის 11 ხო რა, აი ხო რაღაცა აი გადამარტყავენ ეხლა აი ბოლოს მეც გამიკვირდა რომ რა იცი ონიქსი როგორ არის? ხო რა რაღაც ძალიან ბევრი აძინ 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 ხო. დავაი. აძინ? დავაი აძინ აძინ. 7-8 მახსოვდა რა რაღაცა ეგრე. რა და ეხლა მე რაც ბიჭებმა გააკეთეს რა იქ. დებია ჩემის ალბომი ვნახე ბოლოს. აი რაც გაუკეთებელი რა 11 11 რა ვიცი. რაც გასაკეთებელი დარჩათ კიდე. კიდე თუ რამე დარჩათ. აი იმას ხო რა ვიცი. მოიარეს იმაში ბრატისლავა და იმეებში რუსეთებშიც იყვნენ. პეროვსკაიაზე იმღერეს მე მგონი ბოლოს აღარ ეხლა. ბოლოს ბონიებთან ერთად. შეიძლება ჩემთან იქ პადვალში გაიჭრა, არ ვიცი რა. თემქაძეც მოვედი დავიძახე რა ნუ. დავხვდები თუ ეჭველი. დავაი მიდი და გადაუძახე. აძინ აძინ. ვა. როგორც ძველი ყაიდის ხალხი აძინ. ჭრის ხო იცი ეგ? ნიჩია. საიპრეს ფილმმა თან სულ ისეთი ხალხია რა. ეხლა იცი როგორ უნდა დაამთავროს, იცი ამდენი კილო ჩაი მოკრიფა რაღაცა და რამდენი გურიაში გურიაში. აა პირველი ოფიციალური ტრეკი როდის გამოსცა? რომელ წელს? საიპრეს ჰილმა როგორც ჯგუფმა? ხო, პირველი ოფიციალური ტრეკი. ბიჭო, მაგრად დაგვიშვებენ. დედა. აბა ეხლა ძმაო, იმაზე ხო ქენდრიკ ლამარზე და იმაზე ხო დაგისვადით. არა, ბიჭო, ჩვენ ეხლა ხო მაგას მოგთხოვენ ეხლა რომ 95 ან 94-ში ან 95 სადღაც აი ერთი ვთქვი, ერთი. 94 უფრო ვიდრე 94. ნუ 13 იყოს ახლა ზევით არა. ხო. 91. რაღაცა ეგრე ხო, რა ბიჭო, რაღაცა იმეებში. ბიჭო, მე შეიძლება სამი წელი რაღაც მაგრამ მიიწე. მე მივიწე კი არა, მე ჭკუა ვიხმარე. მაგრამ მიიწე 2-1. დავაი მიდი. ბიჭო. ვა, რა გიტყოდათ? რას მე ჩოდით? ხომ ვიჯექი მოდი ბირიალს გაუმარჯოს რა. ლიჩენათ? ბირიალს გაუმარჯოს. ბირიალს ბიჭო, საიბრეს ილზე ბირიალს გაუმარჯოს. კი მე მიწუწული ხმარო აქვს. ოღონდ სვეტში ძმა, მე და ჩემი მეგობარი, ჩემი ბავშვობის ძმა კაკო და და აქედან კაკოში შენ გენაცვალე. აი ძალიან ეხა იმიტომ ვიხსენებდი რაღაცა 2-3 წელში იმიტომ ავირიე რომ აი ბირიალს ჩვენ რა მაშინ იმენა კონკრეტულად ბირიალი რო უფერავ და თავის ხვაზე ხა აი ჩოტკი ხმით. როდიდან უსმენთ? ეხლაც ეგეთი. როდიდან ვკაიფობდით რეებზე, ძმაო, აი სვეტში რეებზე ვკაიფობდით რა. ხვაზე ხარ და ცოტას ისეც უსმენდით, გაიგე, რომ ტიპები დაჟე საიმში არ ყოფილიყვნენ რას უსმენდით რა. აი თვითონ რო მოეძიათ და თვითონ რომ აუ კაროჩე ყველას რა, აქედან იქიდან მაგარი პერიოდი იყო ვაფშე. იქიდან აქედან კაროჩე ვინც შეგვაყვარა ძმა რა, ხოლაზე ხარ აი ვინც რა, რამოდენიმე ადამიანია, ვინც ხოლაზე შეიძლება გამო. Golden era, golden era. ხოლაზე ხარ, კაროჩე სულ ყველას გავამარჯოს, ბევრი ვილაპარაკო და ის არის რა, რა ქვია, უფ, გემრიელია რა. ამასობაში, ამასობაში. აუ, მიდი მაგასობაში. ახლა როგორ ზაკუსა გაიჩნდა. მაგარ. გაგვიმარჯოს რა ბიჭებო, სულ ყველას გავამარჯოს. რუსულ რაღაცეებზე არ დამიშვან ეხლა. ზაკუსკა, ნიჩია რაღაცე. მე მე დავბავთ. რაზე? ქულები როგორ არის? ქულები. ნიჩია, ვიგებ ბიჭო. რამდენი? 2-1. რუსულზე ხო? ხო ბიჭო. ეხლა შენ გამოიცანი. ბიჭო რა. ეხლა შენ გამოიცანი 2-2 იქნება, მერე გადავწყვეტ. ო. გაიგე, ეხლა შენ გამოიცანი და ეხლა ნახე რა გავაკეთო. მე ხო თუ მერე იყოს და მერე ერთი გადავწყვეტ. მარტო ოკუპანტი, გაიგე და ისინი სხვები არ არიან. გავკარი ყველა იმპერიას. დავაი, რომელ წელს ჩამოყალიბდა Wu-Tang Clan-ი ოფიციალურად, როგორც Wu-Tang Clan-ი? ძალიან ადრე, ო, მაიცა შევეცდები რომ რაღაცა ეხლა შენ უნდა თქვა, რომ ამან აუ, სავო. აუ, მოდი, მე ვიტყვი ესე რა, 80, აი არ ვიცი, მართლა არ ვიცი. მოდი და ჩემი დაბადების თარიღი იყოს 87 იყოს რა. 1987? აბა 1800 ხო არის? ეხლა თქვი 88 თქვი შენ. 88 რა. ან 86. არა, 88. შენ რა თქვი? 87. მოიგო. ვინ მოიგო? 1992-ში ჩამოყალიბდა ოფიციალურად. ხო რა, მე არ ვიცი, ცოტა ცოტა მეტი რა. ეხლა შენ სვავ. არის 2-2 და არის გადამწყვეტი. მე ხო გითხარი. თვითონ პერიოდი რო ედგა რა, კულტურის განვითარების პერიოდი, აი ხო რო იყო. წარმოიდგინე რა დროს ჩამოყალიბდა ეგენი იყო აქ რა ხდებოდა მაგ დროს. ხო. და ეხლა იქნება ეხლა 2-2-ია და იქნება გადამწყვეტი. დედა ას არა უყვანი ვარ ხელში დედა. გაიგე? ეხლა გადამწყვეტი ტური იქნება. რას რა შოტი რა არის? 2-2. და ეხლა გადამწყვეტი იქნება. ერთი კითხვა გადაწყვეტავს მეც. ნუ მანახებთ ამ მანახებთ. ერთი კითხვა გადაწყვეტს მეც. ეხლა რას გაუმარჯოს ბიჭო? ჩემს გამომწერებს, ხო, ვინც გვიყურებს. ხო და უარ დაგისვა, მოდი გულები, ხო, კაი, გამომწერე. გულები გაუსვამოთ ბიჭებს. ესეთი გულები. მე ჯერ ვერა ვარ მანდ, გაიგე YouTube-ი რამე ყველაზე ხარ რაღაცეებში. ხო, მესამე რომ არ უკვე იქნებ. ბიჭო, მე აი რასაც უყურებ. შენთანაც მეორედ არის ჩემ. კაროჩე, რასაც უყურებ. შენც ხო მეორედ ხარ? რა, აქ ბიჭო, პოდკასტზე მე რო ვიყავი შენთან. ჩემს მერე თენთენა იყო და ხო და ორ-ორჯერ მოხვიდრა, მე სამავითაა ძმაო. მე ინება რომ ბიჭო შენ. თქვი და მოვა. მესამეჯერ რომ მოხვარ, უკვე სპონსორებს შევიჯნები კიდე, ფული მე გეტყვი ესეთ რა. კაროჩე, ა შენ სპონსორით არ დაგირეკია. ბიჭო, მე ანუ არ მესმის რა, რაც გამოწერილი მაქვს, აი ტიპები გამოწერილი, ვინც მყავს რა გამოწერილი. რო დადებს. რაღაცას. ანუ აი ეს არ ვერ თუ მაური მჭირდებოდეს რომ დავალაიქო რა. ის ტიპი იმიტომ მყავს გამოწერილი. მეთქი სხვა ხო, იმას ხო არ მიგდებს. აი ეს ბიჭო უკვე რო ხო და გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ. ვიღაცა რასაც აკეთებს, თორე თენ გაგიბრაზდებთ და მოვა სახლში ნაჯახით მოგადგებთ. გამოიწერეთ. რა სხვანაირად არ გამოიწერეთ. მეტი კი არ უნდა შენ. აბა სამოჭი. არა, მე რატომ დადის არა, ძმაო, ჰუმანური ქუჩი ვარ. კი, მაგრამ მალე 20000-ზე ადის და მიდის ნელა-ნელა. ხო და ეხლა 1000-ად ხო ნახე გაიხარე ძმაო. მამა ვაცხონე. ეხლა იქნება გადამწყვეტი კითხვა. ხო და გადამწყვეტი კითხვა სანამ იქნება, მე ვფიქრობ, რომ ერთი რაღაცა რო წაგვიკითხა, კარგი იქნებოდა რამე. წავიკითხოთ? და მერე გადამწყვეტი კითხვა დავამთავრებ და მოგებულიც ისა. ბაზარი არა. Bluetooth-ით იმ ჩავთავ და აუ რა გაასწორე ბიჭო. მაგრად ბიჭო, ეხ თოკასთან დედას აი არ ჩემ მე ხო ვიცი რომ შენ არ არ შეპყრა აი ამ ბებერმა დაგვიძახა მოდი. იმენა. წამოწეთიში. თოკას ვერ ეტყვი ძმა რომ არ მოვალ რა. არის აქ ბათუმში ვიდივარ მოვედი და მერე წავალ. დუდა ბიტზე. მე დავიწყო? დავაი. დავაი დუდ. ეიო. მსმენელს თხოვს სმენას, მოგმართავთ ორიოდე სიტყვით, მე არ დაგღლით წუწუნით და მორალის კითხვით, მე გაწვდით ჩემს ნაზრევს, ჩემს ნაფიქს და შევეცდები შევეხამო და რღვეულ გრაფიკს. ვასწორებ შტატივს, ვკითხულობ რეჩიტატივს კვლავ, ჩემი გამოთლილი მორეპისგან კრავ ტივს და როცა მივადგები ნაპირს, ჩავბერავ საკვირს და მხოლოდ ღირსეულებს მივაგებ პატივს. დანარჩენებს ჩაუტარებ თერაპიის კურსებს, უცებ გული თუ ცემს და ხელი თუ წერს. შევთავაზებ ყველას ჩემი ცოდნის ჭურჭელს და პეშვით მივართმევ ჩემს ნამუშევარს ლირიკით სავსე მტევანს. ეგრეა? დამასწრო ძმა, ხო დაგისწორდა ბიჭო თან ხო ავიდა. მოუხდა. მე ამას გავითვალისწინებ. ამას გავარემონტებ. ხო, კი, ნუ შენ გენაცვალ. ძალიან პატარა დროს წაგართვევთ, მეგობრებო, გაკეთდა დონაციის ლინკი, რომელიც არის აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ძალიან ადვილი სისტემა არის, ქისაჯი და ვისაც რამდენი მოგესურვებათ, შეგიძლიათ ჩარიცხოთ. იმიტომ რომ როგორც იცით, ჯერჯერობით სპონსორი არ მყავს, ძალიან ძნელია სპონსორის გარეშე აკეთო მუდმივად გადაცემები და თუ გინდათ რომ პოდკასტები გაგრძელდეს, გადადით და ვისაც რამდენი მოგესურვებათ, დაადონატეთ. ეს ყველაფერი არის პოდკასტის განვითარებისთვის და არხის განვითარებისთვის. ახლა კი გისურვებთ სასიამოვნო ყურებას. თენ-თენა ბიტი გავარემიზე. რამოდენიმე ლირიკული წამი, რამოდენიმე ძგვამი გაბრუებულ ცხოვრებიდან, თუ არა მაცადე სიარული წყალსო ვერ მოგიტან და თუ მაცადე გჯეროდეს სიხარულს შემოგიტან. ბევრჯერ გდომები გამეხურა კარი, სურათის გარეშე ჩარჩო ხომ არის ფუტლიარი, ღვინის გარეშე ქვევრი თუ არის ცარიელი და რომ არ იყოს ვეფხის ტყაუსანში ტარიელი, როგორც დედამიწას მიწა ერგო. ათას პოეტებში ჩემი პოეზია მერგო, როცა მომავალი გაგიჟებულ წარსულს ვერ შლის, მაშინ მეძახიან ლექსის შიზოფრენს და შეშლილს. ცხოვრება ვერ ვცვლის, ადამიანი ვარ, დავდივარ ნამუსით, ძმობაში არ ჩავჭრილვარ, ერთი თემიდან მეორეზე არ გადავდივარ, მე ვდგავარ ბოლომდე ბიჭებთან და არ გავრბივარ. ეიო, შენც გადახვედი შემდეგ. ვა! შენ გვაბაზრა თვითონ არ ბაზრობს. მე სხვანაირი კაცი ვარ. მე სხვანაირი ვარ. დავაი, საღო, საღო, მაგრა იმენა მაგარი იყო. და ეხლა გადამწყვეტი კითხვა. გამარჯობა. გადამწყვეტი კითხვა, ამის მერე ცოტა გამოფხიზით, ხო? ხო არა? ბიჭო, მე მაგრა გამისწორდა ცოტა. სხვათა შორის ამ გადაცემაში მეოთხე გადაცემა ჯერ არ გაურეპია. ძმაო და ის იყო პირველი. აბა რას აკეთებენ? სვამდნენ ჭამდნენ ძმაო და გაყოფილები. რეპერები ყავდა? მერე რა არა, ეს არ გვიქნია რაღაც და ეხლა უცებ. მე როგორ არ მოგაფიქრდა ბიჭო რეპერებს. რა იცი ბიჭო, რატომ მალა? რო გინდა ბიჭო? დავაი, გადამწყვეტი კითხვა. და სხვათა შორის აი ამაზე დაგვიშვებენ თუ დაგვიშვებენ გადამწყვეტი კითხვა ისეთია ძმაო რომ არ ვიცი. აი იმდენი რაღაცის მერე სერიოზული კითხვა არის რა. ემინემს ქერაქალე მოწონს თუ შავგრემანი? ბიჭო, რაც მაგან დისა რა ვიცი ეხლა მე მგონი ეგენი. აი იცი რომ დამთავრდება. ვისი ჯერია? მაგრამ შოკოლადის პერი. ხო და ეხლა რომელიც გამოიცნო მე ვიცი ის მოიგებს. რაღაცა ანუ ქერა თუ შავგრემანი ერთ-ერთი. შავგრემანი ძმაო. შავგრემანი შენ ქერა შენ. და მოიგო დუდა! პავლობის მერე. კომპლიმენტები აუ მაგარი არასწორი კითხვით. ეხლა წამოვხდე შოკოლადის ეხლა წამოვხდე შოკოლადის ფერ ხალხთან ჩავიდა და ჯერ და იქ ვიჟე მოსკოვი მოინდომა და იქ არა, ანუ ქერა, ხმის ფერი. So, ქერა არა, ვაიმე ქერაზანგი რა იქნება. აბა დუდას მიულოცოთ მეგობრებო. დუდა. ბიჭო, ის ჩემი რაღაცა დიდი აუ ბებეცო, მაიცა რა, მოვიდი ერთ წამს შენთან ახლოს, რო აი ესეთი რაღაცა უნდა გავაკეთო. ჩემო ძმაო, ძალიან რა მაგარ ადგილას ოფიციალურად მიულოცოთ უდიდესი პატივისცემით გამოვირჩევი. ესეც ხო ვთქვათ. რა, აუცილებლად. დიასკოპისგან გვეკუას 53 დანი საჩუქარი გადავწე. მაიცა, მაიცა. რა შეიძლება რომ ვაჩუქო? ჯერ დაიხურე მოგებული ძმაო და მერე რაც გინდა ისკენი კაცო. მე შენ გადმოგცე ძმაო, დაიხურე მიდი. ბიჭო, დაიხურე მაგრამ აუ მაგრად მოგიხდა. ეგ რომ მაჩუქო თუ არ გამიხდა. შეკერი. ეგ რომ მაჩუქო გამიწერდა. მაშინ ეგრე არ მომიხდება ეხლა. დუდა, მოკლედ ძმაო, კაი. ესე ერთი პრიზი და 15 რიცხვამდე ძმაო, შეგიძლია დამირეკავ, მოხვალ, მეტყვი რომ დავაი, ჩემი ვაუჩერი სად არის? მივდივართ, ჩაიზმანები, იქაც გადავიღებთ რომ მოვიდა კაცი. დაიზმანა რაღაცა. всё, დაარტყი. მოსული. საღოლ დუდ, დაარტყი. ვიკაიფოთ რა ეხლა 100 ლარში რა დავითრეთ რა. არა, არა. ჩვენ ეგ როგორ პონტია გეტყვი რა. ჩვენი ძმა შეიძლება 500 ლარის რაღაც გამოკროს 100 ლარში. მთავარი აზრი ისაა რომ ხო კი, 100 ლარში რა იქნება, ხო აზრი. სასიამოვნოდ რა, შავი, ძალიან მაგრად, აი სამი ფერი მიყვარს, სამი შავი, შავი და შავი, ეგ ამბავია. შავი, შავი და შავი. რავი, დუდას მოგებულს გავუმარტო. ვა, საღოლ, საღოლ. გამიმართა. ეგ პუნქტი არა, აი გადავწყვეტი კითხვა ემინემს რო ეხება. ეგრე მოუწი. ემინემმა გადამიწვა. ემინემმა გადაწყვეტა. ემინემმა გადაგიწვითა ბედი იმინა რა. დავაი, დუდას გაუმარჯოს და გილოცავ ძმა და სულ გამარჯვებული გატაროს ღმერთმა ძმაო. всё, დავაი. ემინემ რა ვიცი შენ ქერა ქალებს გამო შენ მალე. შენ თუ ასე მომაგებინებდი. სულ ქერა ქალებში ძმაო რა ვიცი. სულ ეგეთი იყო. და შენ სულ დიამშობის კეფებში. აი სულ სლიმ შეიდები და რა ვიცი. დუდ გილოცავ ძმაო. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრები ხარ. აი ადამიანი და პიროვნება ისეთი ხარ რა, რომ მადლობა რომ ესეთი ადამიანი ხარ და შენ აი რა აი გულით გილოცავ ყველა აი მიღწეულ ძმა სერიოზული ყველია. ნაბიჯს ძმაო, აი ჩანაფიქრს რა და შენ გენაცვალე აი ყოველთვის ძმად გახასიათებ და იცი და შენი პიროვნებები თბილისი პატარაა და მართლა და ერთმანეთს ვიცნობთ რა, ჩვენი ნაცხოვრებიდან ძმაო, ჩვენი გაკეთებულიდან, ჩვენი გადადგმული ნაბიჯიდან აქ არაფერი არ იმალება რა და შენ გენაცვალე გულში ძმაო, აი მადლობა აი ესეთი პიროვნება რო ხარ, ჯერ მართლა მადლობა თქვენ, რომ მადლობა რომ ესეთი პიროვნება ხარ ძმა, იმიტომ რომ დღე ხო საღამო ხო გაგიმხიარულეთ. დუდ, ბიჭო, ეგ უნდა მეთქვა. არა, არა, ერთ დუდასთან ორი სიტყვა მაქვს მე ვინე, ჩემ თავს გაფიცებ, თოკი შენ ისეთი კარგი და წესიერი პიროვნება ხარ ძმაო, რომ მოვდიოდით, არა, აი თოკი შენ თავს ფიცავ, მეთქი აი ჩემ ძმასთან მივდივარ, რაღაცა ხო აზრ ჩვენი ძმა არის და მეთქი ისეთი ვინო რა თენ ვინ იქნება რა შენს წინ მეთქი ჩემი ძმა, ჩემი ბებერი ნამდვილი მორჩა. და ძალიან გამიხარდა რომ შენ ხარ ჩემთან ერთად ძმაო და აი ამ გართობას ერთად ვერთობით რა ძმა და ამავდროულად გართობაც კი არ არის, მაქვს. გულში ჩახუტებაა და ჩათვალე რომ ერთმანეთს ძმაო შენთან შენთანაც. იმენა აი გენაცვალე. დამაყო და ხო? შო აი იმენა ძმა ხარ რა დუდ ყოველთვის ძმაო. რა ვქნა ძმაო, აი ვეცადი. კი არა აი სიცოცხლით გატაროს ღმერთმა ჯანმრთელი ჯიგარი. ესე ჩემია. ქუთში ბიჭო, ეს ქუთში. კაროჩე ძმებო, მივთვი ეგა. მოკლედ კიდე ერთხელ შეგახსენებთ პეტრე სარაჯიშვილის 12 ა. სლედუში უნო მე ხო მოგებული სერიოზული კარგი გემრიელი ადგილი, ასე ხმაურობენ, იმიტომ რომ სხვადასხვა სტუმრები ზიან და ვერ ვაჩვენებთ ეხლა მეგობრებო, მთელი ამბავია იქით აქეთ აი ესე სვავენ, მიირთმევენ ნიასები რამე? დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ თენთენა, რომელმაც სამწუხაროდ წააგო, მაგრამ ძმობაში სულ მოგებულია. წააგო იმაში ორთა ბრძოლაში თორე. ხო და ძმობაში სულ მოგებულია თქო. და დუდა, რომელმაც მოიგო კეპი დიარშობისგან და 100 ლარიანი ვაუჩერი და ისევ რაც მოგებულია და მოგებულია და შავი კეპი. ყველაზე მოგებული კიდე მე ვარ, იმიტომ რომ ძმები ვნახე, ჩავეხუტეთ, ვესიყვარულეთ და ორი ჭიქა მივუჭეხონეთ ერთმანეთს, ორი არა, ბევრი მივუჭეხონეთ. გავატრაკეთ კარგი. მაინც. და კიდე ერთხელ აღვნიშნო, რომ ჩიზბურგერი უგემრიელესი. ჩიზბურგერი თუ გინდა ჭამა, უნდა მოხვიდე უნოში. არის ეგ? ნამდვილად, ნამდვილად. დიდი მადლობა უგემრიელესი. ჩვენ ეხლა ამას გავთიშავთ და ამას გავაქნობთ აქედან. აბა ჰე.